არა მყავს მამა ნანა ხეზე მაგრამ აი ფოტოებს რო უყურებ სიამანდი გამოხედო არ ქონდა თუნდაც იმ ფოტოშიც რა მამასთან არ ქონიათ კონტაქტი ეს დამირეკეს და მამა გარდაიცვალა და ვერ მიხვედით პანაშვიდებს მისმა მეუღლემ არ მოინტომა ჩემი მისვლა იქ დირაქტო გაგიშვეს თეატრიდან მართლა საინტერესო მომდა არა ხო ძალიან ისეთი ძალიან ძალიან ეს იყო პრემიერი წი ხო მეორე დღეს მაქვს პრემიერა და მომაწვა აქ ორი სტენდი დამჭირდა ლეგალიზაცია ლეგალიზაცია მეტადონიზაცია და როდის მივხვდი და თუ რომ ეს უკვე იყო ნარკომანია ამეწებია რაღაცა ისტერიული კანკა თავისით გავცეთდი გავწვანდი მეთქი აი ესე და უკვე მაშინ დამჭირდა უკვე შუქის გაკეთება და სენას უკავშირდება კიდე ძალიან ცუდი ფაქტი ოცდაათი წელიწადია ამ თეატრის კედლებში გაატარეთ. საკმაოდ დიდი დროა იმისთვის, რომ მეორე სახლი გამხდარიყო და გახდა სავარაუდოდ. უფრო მეტ დროს აქ ვატარებდი, მაგალითად, დილით მოვიდოდი ისე, რომ ზოგჯერ ეძინა ოჯახის წევრებს, მე წამოვიდოდი და მივდიოდი, რომ ეძინა კიდე სახლს. ან საერთოდ ღამეს გავუტი და ისე და ნუ წარმოვიდეთ ამ დილით გამოში რა რა ხელა დატვირთვა აქვს და ის მომენტი როდის გებოდა აი როცა ფიქრობდით რომ აი სხვა პროფესია არ ჯობდა უფრო უზრუნველი იქნებოდა იგივე ფინანსურად ცხოვრება ბოლო წლებში უფრო დავიწყე მაგაზე ფიქრი რატომღაც ვიცით ყველამ რომ ანაზღაურება ძალიან მცირე აქვს მსახიობს რამე სხვა პროფესიის შეთავსება გიცდიათ ან ქონიათ ესეთი მომენტი რომ გიმუშავიათ სხვაგან იმისთვის რომ ფინანსები ქონოდათ სხვაგან არ მიმუშავია რა თქმა უნდა სხვა არ დამჭირვებია იმ მომენტში ესე ვთქვათ იმიტომ რომ ჯერ რაღაცა გადაღება პროცესი დაეწყო და წამართვა ამან ძალიან დიდი დრო ისე დროს ვიღებდით აფხაზეთის ომი იყო ეს იყო და 4 წელიწადს მოვიმდით ამ ფილმის გადაღებას 4 წელიწადს წარმოგიდგენთ ну армезлеу да рефлексии сашвалеба ро рагаца вткват да имитро айс уагаз амис твигал дакавебули родис мектемо да гадагеба машин ар вицот исе дагегмлат арихо квалафери да ай рагаца су мзат кофнаши на кофилигави ас гакна гавамнери да гра фильми го эс царсулс ачдилеби эрсе ме да гванцас гвиқварс ертманети шен да гванцас шорис мамашинис исхлия магити ристкма гинда ме вар мамашинис мкулели ар мжера ек ткулия симартлеа За. Дайсе! Гзаметки! За 90 ნებში დაიწყეთ და 94-ში დასრულდა ეს. მეტყობა კიდევაც ეს 4 წლიანი ის კათრში რომ განსხვავება? განსხვავება, ხო, ნუ მე ყოველ დღეს ძალიან ვატყობდა. მე რო კით უთხარ ლევანს თუთფერიძე ფილმის რეჟისორი რომ მეთქი ლევან მეტყობა ძალიან მეთქი სხვაობა იმიტომ პირველ კაცსა და ბოლო კაცსა არავშავს ესე ბრძოლებში და იმაში გამო ესე ასე თქო დაღვინდაო და ასე ხო ნუ ისეთ პერიოდი იყო რომ ორი წელი უდრიდა კი უდრიდა კი და აიტანსა და ეს 90-იანება რა 90-იანების მერეც იქნებოდა ფინანსური სული იყო ფინანსური ისა მოდი თქვათ ჩვენს პროფესიაში დღემდე დღეს იქიდან მოყოლებული დღემდე დღეს სამწუხაროდ იმას გულისხმობ რომ ну артистისგან სახელმწიფოსგან ძალიან ბევრს მოითხოვენ ხო ამას რაღაც ამდენ 12 საათი თუ რაღაცა გაქვს უნდა იმუშაო რაღაცა კი რაღაც შვალეთში შეგიძლია იყვება მაგრამ ну თელს შენს ენერგიას თელს შენს რაღაცას ახარჯო ხო რაღაცა და იქ ამის ის ანაზღაურება როცა არის არ არის იმდენი რომ შენ რაღაცნაირად შენი თუნდაც ოჯახის თემა დააკმაყოფილო ესეც არ არის ერთად და აქედან გამომდინარე მე მსახიობებს უწევთ აი იგივე თუნდაც მუსიკალური თემა მუსიკა რამდენი მსახიობი აქვს ხომ ღერის რაღაცა აკეთებს ხო დამატებითი შემოსავლის შემოსავალი ზოგიერთ კაცს ხატვა ძერწვა რაღაცა თიხას დამუშავება თქვენ როგორ არის თქვენ თან ახდებოდა ამ დროს და მე მოვიდი თეატრში ხო ფანტონმა რობერტმა ბიჭებს აი ჩვენ ახალგაზრდებს აი რაღაც რო ამ ის სუდი რაღაცა პერიოდი, რაღაცნაირად რო არ გვეგრძნო ჩვენ ის რაღაცა რაც ხდებოდა, რაღაცნაირად აეცილებინა ჩვენთვის სუდი ყოველ შემთხვევაში იმ პერიოდში. სულ მის გვერდით რეპეტიციები მუდამ. საღამოს
მოხენა ასე ვთქვა ის საშუალებაა ხო და იყო რომ ბატონობეთ ერთ-ერთი საშუალება იყო რომ ბატონობეთ საშუალება იყო ამ კი ჩვენ სამწუხაროდ არ იყო ჩვენ საშუალება და ისიც ზოგ შემთხვევაში ბატონ რობერტიც კი რაღაცა ასესხედ და გვადროვეთ და ასე შემდეგ თუმცა მასთან ერთად აი რაღაცები ისე იქმნებოდა ის 10 წლიანი შედეგი მე რაც აი 94-დან თქვათ ასე 2004-მდე ისე თქვათ რომ რაც დავდეთ ასე თქვა და რაც დაიდგა და ძალიან კარგი სპექტაკლები რავი წაეწყო იგივე ლამა რა იასამანი ქალი გველი ნახვის დღე კაცია ეს მოყვა ეს ყველაფერი სტიქსით ასე თქვათ ძალიან წარმატებული სპექტაკლი ჩემო ძვირფასებო მინდა დავტო ვაკაურობა მაგრამ აი რომ ბედის წერას ვერ გავექცევი ვერა ვინ მოგზავნია მომაგზავნა ხო აი ვინ მოგზავნა ია ჩემი ძმა კაცის ბინაში ვითომ და შენი ნათესავის ბინაში ჯიო მე არაფერს არ გატყუებთ მე გიმალავთ ჯერჯერობით რას შეძუკნა ხო მაგრამ აი ამას არ მოყვებოდა ანაზღაურება ხო სათანადო ანაზღაურებაში ხო კიდევ ამბობ აი ეს იყო ხო ანაზღაურების ხრივ აქ ანაზღაურებას რა თქმა უნდა ფულს ვერ გვირიგებდა არ იყო მაგრამ აი ამ ხრივ გვივსებდა გვივსებდა ამ მომენტს რომ ესე არ იყო და თუმცა ოჯახში ხო მაინც რა თქმა უნდა მშობლების იქ დახმარებაც იყო რაღაცა იყო იმ პერიოდში მეგობრები ძალიან დიდი არ დამავიწყდება და განსაკუთრებით ახალი მოყვანილი ყავდა ცოლი რომ ცხონებული აცხონოს ჩემი ჯგუფელიყო نيكოლოს გომელაური ჩვენ ერთად სტუდენტობა ერთად გავიარდა ეს თინეიჯერობა ხო და აი ამ ბისმერი რაღაც თვითონ რაც ფული ჩავარდებოდა არასოდეს გამოვარდებოდა ჩემთან ის რაღაც 50 თუ 100 დოლარი იქნებოდა იყიდა უომ რაღაც საკვები ცირო და მოვიდა და აი ამ საკვებს ჩვენ დაგვიტოვებდა და დანარჩენი ეს მოდი ხე ვიქეიფოთ და აი რაღაც რაღაც აი ესეთ ერთმანეთის გვერდის დგომაში იმ პერიოდში რომ დაძმაკაცდები ხო თინეიჯერობის დაძმაკაცდები ეს 5 წელი ჩვენთან 5 წელი ვისწავლეთ 4-ია სამსახიობო მაგრამ ჩვენ ერთი წელი მოსამზადებელზე ვიყავი და 5 გამოგვივიდა და ძალიან მიხარია ამის რომ უფრო მეტი ერთად ყოფნა გამოგვივიდა. თუმცა ბოლო სამწუხაროდ ვეღარ მოასწრო, ერთად გვიწევდა თამაში მაკროპოლოსის რეცეპტი იყო, ნინოი პარტიენ დგამდა ათონელზე ხო და თამაშობდა იქ. მაგრამ ცუდად იყო გვეძან და აი როგორ მახსოვს რამოდენმე ჭიქა ყავას დალევდა რომ აი ეს რეპეტიცია მაინც გაევლო. ცოტა ხანში ესე ვქო მოვიდოდა ჯანზე, გაივლი და მე ისევ შეცდებოდა და სამწუხაროდ იმ პროცესშივე გარდაიცვალა. ბოლო საუბარი გახსოვთ აი ბოლოს როდის ნახეთ? აი როგორ იყო იცი რომ აი არნებდებოდა რა ხელჩაქნეული არ იყო არ ეტყობოდა აი რომ აი სხვა შემთხვევაში ჩვენ არ გვანახებდა შეიძლებოდა ხა მის გონებაში რა ხდებოდა და ატრილებდა კაცმა არ იცის მაგრამ სულ რაღაცა და ჩვენც ახლა რაღაცნაირად მეც ახლა ისე არ იმაშობდი და როგორც თქვა ინსტიტუტის დროს ასე თქვა ვეღარ დავებოდი ის ხო ძა არ დაძაბავ სიტუაციას და ასევე ვეშ თქავებოდი და ოხ რა ხერი ხარ და რაღაცებს და მე სამწუხაროდ მალევე მეთქი რატო აღარ ნიკო ჩაწვა ვერ არის კარგად ვერ არის კარგად და აი რეპეტიციაზე ვიყავ რომ გავიგე კაკას რომ გარდაიცვალა და საოცრება ადამიანი იყო და მე მადლობა ღმერთს რომ მომიწია. ხოდა ჩვენ ძალიან მაგარი ჯგუფი ყავდა თავისი ზარგოჩი ქობავებით, მახას აბულაძეებით და ძოწენიძეებით და მოკლედ ძალიან მაგარი. ძალიან კარგია, კარგ პერიოდში მოგიწია. კი, აი მან ხრიდა მოკლედ აი ყველაფერმა ის პერიოდი თუნდაც აი ეს უფულობა ესა აი მან ისქნა რომ აი ერთად დგომა და ერთად მეგობრობა იყო, არა ტელეფონები, მაგრამ პოულობდით კიდევაც ერთმანეთს და ბედნიერებიც ვიყავით ძალიან რა. მაგრამ იქნებოდა ვალები. როცა არ გაქვთ ფული, ამ დროს უნდა წახვიდე სხვასთან ისესხო და ვალები იყო, რა თქმა უნდა, იყო, იმიტომ რომ მაინც ხე კი ეს გეხმარებიან, მაგრამ ხე რომ ხო შეიძლება წახვიდე და მახსოვს რომ პირველი ეს ოქროულობა, რაც ახალ მოყოლსაც ჩვენი საქორწილო ისინი ბეჭდები და ასე თქო რაღაცები, ლომბარდები მაშინ ახალი ხილიყოთ რაღაც და აიქ შეეწირა საერთოდ ის მე ვეღარაც და ის დაიკარგა, იმიტომ რომ იქ მე ბევრი იმის მე გადაარეულობები და რაღაცები მოხდა. მე რაღაცები ბანკებში ვიყო, რაც ოქროს თასები, რაღაცები მასები, რაღაც სიგიჟეები, პირამიდები, იქაც ცოტა მოვტყუდი, იქაც და რაღაც ფული დამეკარგა იქაც. იყო კიდე რემონტისთვის გამოტანილი სესხი. კი, მე რემონტისთვის გამოტანილი სესხი იყო, თუმცა გვეთიათში ხო ვიყავი, რაღაცა ხელფასი იყო, სანამ ეხლა ეს გაიზრდებოდა და იქიდან რაღაც მომწეს რომ რემონტი დაემთავრებინა, მე ეს პრობლემა მოხდა. მე მომიწია თქვა რაღაცა
სახთან დაკავშირებით თქვენ გაყიდო და ასე შემდეგ. ნაწილის გაყიდო. ხო, ესე ის რას ნიშნავს? ანუ ორად გაყავით? კი, ორად გაყავი. დიდი ვინა იყო კვადრატულობით, ხო და გავყავი ორი და ორი სახლი გამოვიდეთ, თქვით რა ისეთი რაღაც 80-80 კვადრატიანები და გაიყიდა ერთი მხარეს და დაიფარმა ეს. კი, მაგით გასწორდა რაღაც დასვალები, რაღაცები. ალბათ თუმცა მე კიდე რაღაც თემაში მოხდა ცხოვრება და ხო, როგორ ხდება ხოლმე და უკვე ჩემი მშობლების სახლის გაყოფაც მომიწია, უკვე დედაჩემი და გურამ თვითონ გურამის სახლი სადაც იყო ნოცუბიძეზე პლატოზე. აი ის სახლიც გავყავით და ისიც ესეთ ნაწილი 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 დავიტო უკვე სადაც უკვე მე ვცხოვრობ იქ და ნაწილი ასე თქვა გავყიდე და ისიც ამ საქმეს მოგვარდა და ერთი პერიოდი მე ვთქვი რომ მინდოდა საზოგადოებრივად რომ აი თემები უკვე აი უკვე აი ეს პერიოდი რომ ჩემ პროფესიაში ალბათ არ ვიმუშავდი ეგ თემა იქნებოდა თუ წავიდოდი მე შავი მუშის თემა იყო ალბათ საუბარი უბრალოდ აი ჩემი გულიდან გამომდინარე ფიზიკურად ჩემი გული არ მაძლევს და რაღაცები მითხრა იქ იმარო ისეთი თამაშები რაღაც თამაშები რომ მიყვარდათ ფეხბურთის თამაშები რაღაცები ამიგძალა პინპონკისაც კი გაგიკვირდებათ იმიტომ რომ აი ეს ზედმეტი რაღაცები მეთქი ამ ხრივის ხო არ ამიგძალება სცენა ასე ვთქვა და ну арао რაღაც ისე მითხრა რომ თლათ ვოლონტარი გააჩნია რა როლია და რა დატოვა ხო ხო მაგეც გააჩნია და აღარ შევწყვიტე ის წლები რაც თქვა მოვედი თეატრში აღარ მომიწია წასვლა თუმცა დედას მაინც მოუწია წასვლა აი ამაზეც ვისაუბრე დედა წავიდა ეხლა მშობლებზე გადავიდეთ ჯერ მინდა მამით დავიწყოთ მამა იყო მსახიობი და უარი თქვა მე ამ პროფესიაზე თავი არ ამყავს მამა ნანახი ესე მაგრამ აი ფოტოებით რო უყურებ თვალებში დააკვირდი რო უყურებ დააკვირდი რომ სიაბანდი გამოხედო არ ქვია თუნდაც იმ ფოტოშიც რა რას თუ გულისხმობ ამით არ უნდა ყოფილიყო ჩემებით ცუდი არტისტი რატო დაანება თავი კაცმა შეიძლება თუნდაც იგივე იმ შემოსავლის წაროს გამო თუ რაღაცა და მე იყო სულ აი რაღაცა კულტურის სახლის და ზტურბაზების და დირექტორი და რაღაც ბოლოს არ გიკითხავთ ესე საუბარში რატო არც ვიცოდი იმ პერიოდში მამა საერთოდ მსახიობი წარმოვიდგინე მსახიობი იყო მამასთან არ ქონიათ კონტაქტი ესე არა რომ მსახიობი მე პატარა ვიყავი მე და მე ხომ უკვე რომ მე პატარა ვიყავი მამა უკვე ტურბო იმასაც კულტურის სახლის რაღაც დირექტორი იყო და რამდენი წლის იყავით რო გაშორდნენ 7-8 წლის ესე რა და მამასთან შეწყვიტეთ ამის მერე ურთიერთობა თუ მაინც ნახულობდი? არა, ნახულობდი, ნახულობდი, რა თქმა უნდა ნახულობდი, ეს სიხშირით არა, მაგრამ აი დანაკლისი ჰქონდა? ჰქონდა, როგორ არ მქონდა დანაკლისი, ხა მამა ხვიც როგორი თემაა გამოხატავდით ამას ეუბნეოდით თუ არა? იცი რა, კი ერთი ორჯერ რაღაცა რაცა ვრაზდებოდი, მაგრამ მამას მესამე მეუბნა, კი ხო, მამას შეიძლება გასაკვირია. ერთი მოიყვანე და ვიცი სამი ცოტა ჩემს ბუნებაში ვიძახი ბუნებიდან გამოდიდა თუმცა მამას ხავდა თუმცა მამას კი ბატონო ხო და უკვე მესამე მეუღლეც უკვე შვილიც შედიდა და გესმით აი რაღაცნაირად ბოლოსკენ უფრო დაშორება მოხდა ასე ვთქვა ჩვენი აი ძალიან უკვე იშვეთათაც დახულობდი და აქედან გამომდინარე უკვე იყო ასე ვთქვა მეორე მამას როგორც ვიძახი უკვე გურამი რომელიც ხო გურამზე ვისაუბრეთ თავის მხრიდან ისე იქცეოდა რომ აი ტიპაჟი იყო ჯერ ისეთი რა გინდა თუ არა ყურადღებას მიიქცევდა ასე ვთქვა და მე ასე ვთქვა გაწონებდა თავს და გაყვარებდა და ასე შემდეგ და მე რა თქმა უნდა ვხდები წვლილი აქვს ჩემს ცხოვრებაში და мама ახალგაზრდა დაიღუპა როგორც ვიცი გარდაიცვალა კი მე ავცდი უკვე ასაკით 52 წლის იყო ბოლო წლებში ჰქონდათ კონტაქტი თუ აღარ კი ბოლო წლებში აი ბოლოსკენ სადამ ავად ხდებოდა იქ ვიყავი სამწყობაში ერთხელ მივედი ახე იყო რამე სიტყვები მისგან ნათქვამი რაც და არაფერი რაც მოფერება ჩახუტება რაღაცნაირად არ წარმომედგინა რომ ვერ უძნობდი ყოველ შემთხვევაში რომ უნდა გარდაცვლილიყო თუ რაღაცა თუ წავედი ესე მალევე უკვე დამირეკეს და ამა გარდაიცვალა რა სკოლა ხო და ახალი დამთავრებული უკვე 86-ში გარდაიცვალა და ვერ მიხვედით პანაშვიდებს პანაშვიდებზე ვერ მივედი აქ რატო ვერ მიხვედით იმ პერიოდში მისმა მეუღლემ არ მოინდომა ჩემი მისვლა იქ მას არ იცნობდით, არ ქონდათ? იცი რა, ესე კი იცნობით, როგორ არ ვიცნობდი და სანამ მეუღლე გახდებოდა მანამდეც იმ ტურბაზაში წნეთში, ბომა ბოლოს მამა წნეთის ტურბაზის დირექტორი იყო. იმ მაგამბავ შეეწირა საერთოდ მაგი ნერვიულობის. ხო და აი იქ ესე ვიცნობდი, როგორ არ ვიცნობდი, მაგრამ ეს ხე მამა ადამიანს გარდაგეცვლოს და ეხლა იქ არ მოვიდეს, ის არ მინდა რომ მოვიდეს, ნუ ცოტა აი ვაფშე ну раз გაურკვეველი ყო და ძალიან გაუბრაზდი მას. ვიცოდი რომ ამას გადაასვენებდნენ ბუკნარში არის მამა დაკრძალული.
გასვენებას და ეს არის თიყავით. კი, კი, იქ უკვე დავიყავი, რა თქმა უნდა, როგორც გადაასვენეს. აი ეს ყველაფერი ეს გაბრაზებას რასთან გადამიარა რა ამ ქალზეც რა და ყვარდა ახლა ამ კაცს და შვილი ყავს მისგან და დალაგდა მერე იგივე შვილთან. რა თქმა უნდა, ხო ჩემი და არის რაზეა საუბარი. ახლა მე წავიდნენ მერე საზოგადოებით და დიდი ხანია მოკლედ. და მამა უშიდანც ყავს მე პირველი ცოლისგან. პირველი მეუღლე გარდაეცვალა ამას. კიკიბოთი და იმისგან კიდე უფროსი დამყავს რომელიც ამერიკის შეერთებულ შტატებში ცხოვრობს მოქალაქეა უკვე დიდი ხანია იქ წასული 20-25 წელია და мама რომელიც ბიოლოგიური არ იყო მაგრამ мама იყო და мамაზე მეტი შეიძლება ითქვას გურამ ფირცხალავა კი როდის შემოვიდა აი როდის აღიქვით რომ დედას და მას შორის იყო სიყვარული და აპირებდნენ დაოჯახებას დაქირებს ცხოვრობდნენ სამწედის ქუჩა თუ ასწრებია დიდუბეს ჩამი პატარა ქუჩა რო და იქ სადაც ეზოიანი სახლი პატარა ეთქა ისეთი საერთოდ ისე ყოფილი პატარა სამზარეულოთი. და იქ ხიოდა გვემ და იქ დედა დადიოდა ხოლმე და შეიძლება მეც მივდიოდი. და იქ უკვე გძნობდი რომ თემაში აი ეს უკვე მალე სადღაც მოხდებოდა რა რაღაცეები. თუმცა ისე ხედა არ მე უძნებოდა რა. პატარა იყავით სადღაც თინეიჯერი. და იმის რომ გამეგო ახლა ეს სიყვარულის თემა, მაგრამ ნუ გძნობდი რა. მაგრამ არის ეგოისტური პროტესტი. არის ხო? არისო ეს მომენტი დედასთან როცა დარჩი თუნდაც ან შეიძლება გურამთანაც გამოგეხატოთ ეს. არა, არის ეგ რაღაც ძალიან რაღაცას ვერთობოდი კარგად ყოველ შემთხვევაში ბევრი თოფები იარაღები ქონდა და მე აი იარაღები თან ხარდა დარჩია გვარად ახლა მოგესწრება და ტოპებით იმებით ვერთობოდი მართობდა გურამი ძალიან და და მე უკვე და და მალევე მე გათხოვდა და უკვე დიდი საყოფილო მე რაღაც 10 წელს ვიყავი თუ რაღაცა უკვე გათხოვდა და მიიღეს მე ბინა ნუცუბიზეს ფატოს მესამეში და აი ცხოვრობდა ძალიან გურამი ან გარდაიცვალა იყავით მეგობრები დიდი მეგობრები და ძალიან აი ნელ-ნელა მოხდა პირდაპირ ესე არისო ეს საგება რაღაცა მე წლებთან ერთად ნელ-ნელა მოხდა განსაკუთრებით ბოლო წლებში ძალიან და იმიტომ რომ შვილმა ითამაშა ჩემო იმხელა ისა როლი გუგა პირველი ბიჭია ჩემი და აი რაღაცნაირად დაემართა ამ გუგაზე ხო ის რაღაც რომ გემართება იმას ერთი მაგალითი მოგიყვები და მიხვდები ამ მაგალითიდან გამომდინარე რაღაც გადაღებაზე სამეჯვრის დასავლეთში აი ეს ურეკავს რა გური მომენატრე რაღაცა მე მეც მომენატრე დაჯდა მანქანას წამოვიდა ამ ხელაგზაზე ჩამოვიდა ხამე ჩამოვიდა ეს გააღვიძეს ეგ რაღაც ერთ სამაში 2 საათი კოცნა ბუჟნა ებურთავა და გამთენისა დაჯდა მანქანას და წავიდა ეხლა წარმოიდგინე ხა ასე ეს ამ ხელაგზაზე გააკეთებ სხვანაირად უნდა იქნეს და ამან კიდე უფრო ჩვენ კიდე უფრო დაგვაზმა კაცა მერე იმ ფილმს იქ პატარა ვიყავი და იქ კიდე რაღაცები რომ ვისწავლე ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ხო იქაც უკვე უფრო საჩვენილებს გულისხმობთ ხო ანუ ის ასულს საჩვენილებს გულისხმობთ ხო როგორი იყო გურამთან ერთად თამაში უფრო მარტივი იყო თუ უფრო მეტი პასუხისგებლობა იყო და ცოტა გზაბავდა რა თქმა უნდა იმ პირველ ماشي პატარა იყო პატარა ვიყავი და ხო მაგრამ თუმცა იმ პასუხისგებლობას მაინც ანუ ამათ დიდ ბატონოთან მეუბნები თუ როგორც ეს გურამის გიუბერი კაშვილი ეს არ ხუჯი რაღაც უცნაური კაცია. რო უყურებ მეშინია. იდო. რისი გეშინია. ერთი სათხოვარი მოხდენს ე ბატონო. მინდა ვისწავლო ის რასაც შეჭირულებს ასწავლიდნი. შენ არ ხარ იმგვარიდან რომელსაც უფლება აქვს ატაროს დიდგორის ჯვარი. ამბიციური არ გაგხადათ რომ აი ესეთი ვარსკვლავური შემადგენლობის გვერდში გამოჩდით, ხო, პირველი გამოჩენა. კი, რაღაც ციტამამეები შემომემატა რაღაც რაღაცეები. თუმცა ეს კარგი გაგებით მე გამომადგა, იმიტომ რომ განსხვავდება კინო და თეატრი ძალიან. აი ეს კინოც მე ვთვლი რომ მან შევისწავლე ყოველ შემთხვევაში ის მომენტები კამერასთან თუნდაც კამერაც და ამ ადამიანების გვერდში კიდე ბევრი ამის რა თქმა უნდა კადრში არ დამავიწყდება მე მე თუ ხუცესთან ის ბოლო დიდი ხმალობის სცენა რომ აქვს ისე მონდომები თან რა 2 მეტრიანი კაცი ხმალს მიქნევ და ის რომ რაღაცა ილეთ იგივე არ გამეკეთებინ და შეიძლება გადავეწერი სხვა შეაზრე და გურამ როგორც мама როგორი იყო იგივე გარდატეხის საცახში რთულია გაკონტროლება ბიჭის არისო რაღაცა ან კონფლიქტი ან შენიშნა ისეთი საერთოდ გურამი და კონფლიქტი არ მქონია აი საერთოდ არ მქონია კონფლიქტი ადვილი ადამიანი არისო ეს ასას გულისხმობ მე ცოტა მკაცრი კაციც იყო თავისი ყველანაირ შეხედულებები თავისი დასავლეთური რაღაცა წესებით ზედმეტი ვთქვათ კოცნები ზედმეტი რაღაცები არ უყვარდა არა ის მომენტიც რომ აი რაღაცა არასწორ ადამიანებთან არა არასწორ ამიტომ სულ ვცდილობდი გურამისთან რომ ეგეთ რაღაცაში მე პირადად არ ჩავჭრილიყავი სადაც არ მოხვდი მე გურამის გარდაცვალების მერე საქართველოში
ადამიანი არ მინახია, ასაკი არ მინახია, რომ გაიგოთ, რომ თქვა გურამი ჩემი ესეთ შინაურია და იქ ნუ შინაურიას რატო მამას არ ეძახდით? არა, ნუ ხო რა თქო, გურა არ ეძახი, გურამს ეძახდი, გური გურის ეძახდი ვაფშე, მაგრამ ნუ მამა თვითონ დაუძახია რამოდენიმეჯერ ისე. თქვენ იჭიდა? მე ეს რაღაცა აი ვერ ვიცი, ალბათ დამეძახია, ხა ვერ მოვიტყუები მაგრამ ნუ გურის ეძახდი რა, გური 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 და მერეც ჩემი შვილი ესე გური გურის ეძახდა და დაჩემორჩა ესე. და ეს ავტორიტეტი მისი და სიყვარული. აი ეს ავტორიტეტი მაგრამ განაპირობა მეთქია ჩემი ჩამოყალიბება პლუს ყველაფერი, ყველანაირად. იმ პერიოდში ბევრი იტყოდა რომ თეატრალურში თქვენი მოხვედრა თუნდაც რუსთაველის თეატრში გურამის ფაქტორმაც განაპირობა იყო ესე. ჩემ პერიოდში საოცრება ხდებოდა რაღაცა, მართლა უცებ მოხდა ისეთი რაღაცა რომ 1200 კაცი იყო თუ რაღაც ჩაბარებაზე. თუ 1300 კაცამდე ავიდა ის წელს რაღაც ასაული ხდებოდა 12 კაცია მისაღები. ძალიან ბევრი მსახიობების და ცნობილი ადამიანების შვილები ზაბარებდა. ხო და ხა წარმოგიდგენთ ყველა ეს ნატვარიორიტეტი ხო ვითომ არავის არ აქვს და თქვენ მაგრამ ხო ყველას ვიცით და თქვენ მე და აქედან გამომდინარე მაგ ვიფიქრე რომ რაღაც ვარიანტში არ დავიჩაგროს ამბავში ვიყავი და რაღაცნაირად ვის უთხრა რას უთხრა წარმოგიდგენთ არც არავის არ უთხრა გურამ ისეთი კაცი იყო ზოგადად ხო აი თეატრში მოხვედრაზეც იყო ეგ მომენტი რომ ვიღაცები ამბობდნენ რომ აი გურამის დამსახურება რომ რუსთაველის არა თეატრში არ იყო და გურამი მართლა არ ჩარეულა თან რუსთაველის თეატრში არ იყო არა არ იყო არ ჩარეულა გურამი ამ საკითხში იქ ჩაერია ჩემი მეუბნის ბაბუა რომელიც ნუ იცნობდა რობიკოს და აი ნაცნობების ამაში დაურეკა და ბაბა ბიჭი მყავს და ნახეობდა ესე თემა იყო რა აი ეს იყო რომ ნახა ტექსტი მომცა სასწავლად და ისწავლე ერთი მომთო დიახ ბატონ რობიკო შავ ხედა. კარგი ხება შემოვა მარინა ამოღლობელი მარინა თქვა ჩვენ ტეხრეზზე რა მოკლედ და გააფორმე ხელშეკრულება არც ამაკითხა ესე მიმიხო. მარტივად. ხო, ადვილად. და თვითონ რუსთაველის თეატრმა როგორ მიიღო? ესე ამბობენ რომ ახალი მსახიობების მიღება უჭირთ. თან ისეთ ლეგენდებს რომლებიც გვეცნობიან. არის ყო ეს მომენტი. იცი რა, ჩემი აზრით აქ ამ თეატრში არ არის ეს პრობლემა. ყოველ შემთხვევაში მაშინ არის რაც ფარდგას. იცი რა, მე ესე რატომ გონია, იცი? მე მაგალითად მიხარია რომ ნიჭიერი რომ მოვა უფრო სცენაზ ნიჭიერი რომ გიდგას ნიჭიერს ეს უფრო შედეგი არ იქნება. ეხლა ეს გულის იმაში რა იყო მე ყოველთვის არავინ არ გამოხატავ და იმას არა არა არ მიგზა პირიქით ყველა დამიძმაკას და ყველა დამიმეგობრდა. არასოდეს არ მოხსლიათ კონფლიქტი კოლეგასთან? არა არა არასოდეს. რეჟისორთან? არა, ოპო, რეჟისორთან მითუმეტეს. თუმცა ერთხელ გიშვებდნენ თეატრიდან. თეატრიდან ერთხელ გიშვებდნენ და გამიშვეს. ხო და აი რატო გაგიშვეს თეატრიდან მართლა საინტერესოა. ძალიან ჩემ თავში რაღაცა დამემართა. ამბიცია? ალბათ. და ყოველშემთხვევაში ამას არ ვავლენდი ამასთან და ვინმესთან და რაღაცა, მაგრამ შეიძლება თქო ეგ მოხდა. თუმცა მე არ ვთვლი რომ იმავში კიდე არ ვთვლი რომ თყვანი ვიყავი, სიმართლეც გამო არ ვთამაშობდი სპექტაკლს და არა სიზარმაცის გამო. არასდროს სიზარმაცის გამო სპექტაკლი, მაშინ დავანებებდი ამ პროფესიას თავი. ჩემ არავის დაუძალებია ეს პროფესია რომ მე ხვდები ვიღებ შენი გინა თუ არა ეს. ჩემი თავირჩი და მაშინ თუ არ მიყვარს და თუ მეზარება იგივე რეპეტიცია, ვაიმე ხვალ რეპეტიცია მაქვს და ვაიმე ხვალ სპექტაკლი მაქვს პირიქით ბედნიერი დღე არის ის რომ გააქვს და ეს არის ასტედით იმ პერიოდში? არა არა, სხვა შევიდა ჩემს მაგივრად რაღაც დამემართა წითელი ქარები თუ რაღაცა ქვია და დამემართა და მკურნალობდი ამას რა და უბრალოდ გარეთ დამინახეს. ეხლა და სიარული დავიდი ქუჩა ესე ვიწექი თავიდან, მაგრამ მე ის პერიოდი გავიდა რაღაც პერიოდი და რაღაც პერიოდი სიარული შემეძლო, მაგრამ ნუ დატვირთვით ვერ ვითამაშებდი იმ დატვირთვას რაც სპექტაკლში მქონდა. და ამ დანახვით რაღაცნაირად გამოიწვია თემა რომ მე რაღაცნაირად ვიტყუები თუ რაღაც. ანუ გარეთ დადის უბრალოდ არ უნდა თუ რაღაცა. თუმცა სპექტაკლი არ იყო ჩავარდილი, შესრული იყო უკვე ჩემს მაგალითად თამაშობდა უკვე ადამიანი, ანუ შეცვლილი ვიყავი უკვე. ის არ იყო რომ ვარდებოდა სპექტაკლი ან რაღაც. და აი ამის გამო ატყდა რაღაც თემა და აქედან აგორდა მოკლედ და ანუ მოხვედი და გითხრეს რომ გაშვებული ხარ თეატრიდან. ო და ჯერ გამესაუბნენ, მე ბატონ რობერტი არისო აქვს გასტროლზე იყო, იქ დაურეკე რაღაცები მაქვს, ახსნა მაქვს მე უთხარი ბატონ რობერტს და ესე ინფორმაცია სწორი არა გაქვთ მე უთხარი და იქნებ ნუ კარგი კარგი რაღაცა და თუმცა ვთქვი რომ თეატრიდან მე მაინც გამიშვეს რა, ასე ოფიციალურად გაშვებული ვიყავი. რამდენი ხანია? 3 თვე და ანუ სანამ შეგულება იყო გაშულება. და ანუ დაგჭირდათ იმის ახსნა და დამტკიცება, რომ
თქვენ არსებული ანტოვდით და რეალურად პრობლემები ქონდათ, ხო? ადამიანი და არაფრის ახსნა. დააპირე დაბადების დღეზე, ეს თავის დაბადების დღეზე. ივლისში, კი, მე ხო მაისის თუ გამიშვეს და ივლისში დაბადების დღეზე ზაზამ და ბერდომ გამომიარეს. წავედი თუ დაბადებს ზოზე, მე თქვი სათავეთ, არასებოს მეთქი. არასებოსო მოიყვანეთო, ასე თქვა. და ხოლმე გავჯიუტდებოდი რა თქმა უნდა, ჩავიჩი და წამოვედი. ცალკე დავჯექი მაინც ბოშორებით, ასე თქვა. მაინც რამე არ მოხდეს მე. და როცა და შეובה ხუსტი და შეთხელდა ხალხი და აი მაშინ მოვინდომე, ასე თქვა, რაღაცა მიუჯექი და ახსნა, თუმცა აღარ მოხდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ სიტყვები ზედმეტი იყო. ზედმეტი იყო უკვე რა. დაახსენეთ რომ ეს ინტრიგები არ ბედნიეროთ არ შემხვედრიო, მაგრამ ინტრიგა ვიღაცამ დაგინახეს. ქუჩაში მივუტანა სამბავი და მოხდა. ესე კიე თუ დაიგეთ ვინ მივიტანა ეს სამბავი, ვინ იყო? იმას არ გთხოვთ ეხა დამისახელოთ სახელმწიფო. კი. გაუქთ მასთან ურთიერთობა? არა, ესე ურთიერთობა არ მაქვს, მას მაშინ არ მქონდა ძიდათ ურთიერთობა, თუმცა ხა ვიცნობ ესე და სახიობია და კი. ძართულია, როცა იცი რომ ადამიანმა ლამის დაგინგრიათ კარიერა პირდაპირ მნიშვნელობით და მასთან შესაძლებელი არასოდეს არ გითქვამთ პირადად, რომ თქვენ იცით ეს ამბავი? არა, არც მწყენია, იმიტომ რომ ვერ დავიჯერებ. ვერ დავიჯერებ, რომ არ წენიათ და მე მგონია რომ იმ პერიოდში გექნებოდათ ის მომენტი, რომ თუ აქ არ იქნებოდით ამ თეატრში, ან თუნდაც ყოფილიყავით, რაღაცა თუ ამ თეატრში არ ვიქნებოდი, შეიძლება თეატრში საერთოდ ყოფილიყავი აღარცა თუ. და მისთვის სამაგერო გადაგეხადათ, არა? არა. არა? არა. მაგრამ ის ამითვე ვინერვიული შეთეშორის, დაბადების დღის მერე უკვე აღარ ვინერვიული, უკვე მივხვდი რომ დაბრუნდებოდი. ნუ და მივხვდი რომ დაუბრუნდებოდი, ხო? თუმცა ხო არც ვიცოდი, მაგრამ აი დაბადების დღის მერე მივხვდი. სექტემბერში ეს დამირეკეს და შეგზნება როგორი იყო რომ აღარ ხართ რუსთაველის თეატრში და დამთავრდა? ცუდი, ძალიან ცუდი შეგზნება იყო. მახსოვს კაფე მქონდა ვაკეში მაშინ და кайგო არიანეთ გამოფთვერი უკაც რაღაც სიტყვისა. ვინერვიული, რა თქმა უნდა, ვინერვიული, იმიტომ რომ აი 6-7 წელი იყო თეატრში ვარ და სულ ასე ვთქვით ხოძე რო ხარ და დაკავებული ხარ? ხო, და რაღაცა და უკვე გონია რომ აი ეს არის და რაღაცა და მაგდ ჰოპ და აღარ ახალ ძალიან ისეთი ძალიან ძალიან თან ახსენეთ რომ სხვა თეატრშიც არ მივიდოდიო და თუმცა მეუბრები კიდევ ამოფიგვე თეატრიდან იგივე მაშინა ზაზა ბერდო ბიჭები თემიკო ახაზი რა ვიცი ბევრი ჩემი მეგობრები იაშკა საწალი ცხოვრალი იყო მაშინა ძალიან კაფეში მოდიოდნენ ასე თქვა მამხდებდნენ და ამ შვიდი და ხო იცი მაინც რა ხდა დროა ჩამოვა რობიკო და გაერკვევა და ნასომი გასულხარ სცენაზე. ერთხელ მომივიდა ჩემ ცხოვრებაში, მეტი ალბათ და იმის მერე წინა დღეს თუ სპექტაკლი მაგ არსვა. იმის მე მამის მერე რაღაც ერთ-ერთი ბახმელიდან ახმელიაზე ვარ, ძალიან ახმელია და დილით მეგობარი მინეკავს მეც პახსულა თორემ ჩემთან გადმოდიო მეზობლად. გადავედი და დილით ეს ნიკალაშკები, ლიმონი, ყავა, შაქარი ისა და კონიაკი და აი ესე ჰოპ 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 სადღაც 10-დან დავჯერე 2 საათია თუ რაღაცა 4 საათში აი ორი ბოთლი აი 005-იანები და ლიტრა კონიაკში უკვე გაარგათავა რომ ტელეფონის ზარი Sony Ericsson-ი მქონდა მაგში დე ახალო გრიშა თათეშვილი ჩვენი ტექნიკში დარჩო 4 საათზე რეპეტიციაზე არ დაგავიწყდეს. ეხა ეს სუ დავიბენი ხო 4 საათზე რეპეტიცია გრიშა მაიცა და ახლა მე 4 არი გაშეჩერდი. რა რეპეტიცია გრიშა ხო? რა მეგივიდა დარჩო 4 საათზე რეპეტიცია სპექტაკლამდე და მერე სპექტაკლი. ოპა პაუსა. მე 4 არი გრიშა რეპეტიცია დაივიწყე სპექტაკლზე იმედია მოვალ და გავუთიშე. აი წამოვდექი და აი ხო ცი რა ნერვიულობას რო იწებ და აი საერთოდ დაკრიალდა ყველაფერი. ნუ საოცარი მთვრალი ვარ რა. გამოვარდი თეატრში. დავდექი დუშის ქვეშ. ძალიან დიდი ხანი ვიდექი. აი ხო ნერთვში რო იქნებ ეს ისა მახსოვს რეპეტიცია მესმის რა და დაიწყო რა გამორიცხულია. მე გამოვედი ამ დუშზე ცოტა შემცივდა. გამოვედი და გადიალ გადაფერ და გავუთხარი რომ მეთქი გამაგვიძეთ რაღაც გარკვეულს და ცოტა ხანი ჩამეძინე. ცოტა ხანი იყო თავს 40 წუთი და მე ღვიძება რომ დროარიო თუ რაღაცას და ისო თვალი თვალი კიდე საოცარ ცუ დღეში ვარ ანუ თვალიც აღარ ქვია უკვე აი თვალები მაქვს ყვითელ, წითელ, მწვანე
ვარდისფერ ვერ გეტყვი, თან დიდი თვალები მაქვს და საერთოდ აი გადმოყრაზე მაქვს ეს თვალები და ნუ თავი რა დღეში მაქვს ვერ გეტყვი და ნუ უგარი, რომელიც თან სპირტის, რომელიც წააქცევს, რა ვარ ეგ თათული დოლიძესთან, მარნე კახიანთან და დესტებები და ჟანრისთან მე რა, ჩემი უგარით. მოკლედ რა ძალიან ვიწვალე, იმწე ვიწვალე, სპექტაკლი ჩავამთავრე. ბოდიშეს მოხდა ხო არ მოგიძიეთ? მომიწია რა თქმა უნდა, კოლეგებს მეთქი ესე ვერ ახმეხავი, ხო არ ვიტყოდი წინადის პახმელიაზე ვარ მეთქი ამას იმაშობი და ვერ ვარ კარგად მეთქი მოვიწამლე ტუბა მეთქი და აი ესეც მეთქი არა ეხლა რა თქმა უნდა მაგრამ გულის ფანცკარი თუ ერთი მოქმედებია მაგრამ დიდი სპექტაკლი იყო ორი და რაღაცა მიდიოდა კაცი ადამიანი ორი და 10 წუთი თუ და იმის მერე ვთქვი თრალზე ხო რა ვიცი საუბარზე მეტია წინა დღეს რაღაცას ქორწილშიც რო იყო ჩემი შინაურის არ ვსვამ იმიტომ რომ პახმენეზე ვერ ვითამაშებ ეხლა ვიღაცას აქვს პახმენეზე და არც თავით კი ვარ საბა პატარა რაღაც ნაბეღლავს ჩიქს მოსვამს და კარგად არის და ჩემი პახმელი არის აი ნუ საოცრება ისევ დალევა ანუ ისევ დალევი თუ გამოვა ან რაღაც გადასხმები და რაღაც სასწაულები და მესმის ამიტომ ესეთი რაღაცა აიკრძალა აიკრძალა 2000 რომელიც იყო ანუ წლების მერე ეგეთი რაღაცა მეორე წელია მე რა თქმა უნდა და ო დამავიწყდა თემა ის იყო რომ სპექტაკლი დამავიწყდა ამ შემთხვევაში შეგნებულად არ გაიკეთა რა თქმა უნდა ახლა როგორ და სენას უკავშირდება კიდე ძალიან ცუდი ფაქტი როცა იმ ფაქტი მიიღეთ რეპეტიციის დროს ო გენერალური რეპეტიციის დროს მივხვდით რომ მაშინ ცუდად ხდებოდი თუ აი მოულოდნელად არა ვერ მივხვდი მანამდე იჟოგა მეგონა რომ მქონდა რა მეთქი ჭამე ბუფეტში რაღაც ნიბზიანი თუ რაღაცა ჭამე და რატომღაც მაგას დავაბრალე რომ იჟოგა გამიკეთა მაგრამ მეთქი რაღაც სოდას იმას რაღაც დავლედით და მომეხსნას მეთქი ისეთი სპექტაკლი იყო იქ სიმღერა ცეკვა თამაში თან ლაივში ეს ყველაფერი ორკესტრთან და ამ სიმღერაში ამ იმაში თან ამ ცეკვაშიც აი ეს რომ გავედი პირველ მოქმედად დამთავრდა და მომაწვა აქ და მეთქი აი იჟოგა ჩავედი რაღაცა ან შეჩერდება და ამასთან რაღაცები ემატება ხელთან ცოტა აი ხო რაღაცა თხოვზე ელექტრო რაღაცების ისე შოკივით და დაურეკე მართველი იყო ზაალი მაშინ და მეთქი ჩამოდი ზარაც ვერა ვარ თვათ ესე კარგად ხო და ეტყო რა სახეზეც მეტყობოდა იქ რაღაცა წამარ რაღაცა მიმაღებს და რო არაფერი სასრაფოსაც სწრაფათვე მალევე დაურეკე ხო და მალევე მოვიდა სასრაფო და პირველი აი მე კარდი გადამიღეს აჩვენა იქ რაღაცა უკვე და აი მე მეორე მოქმედება რაღაცებს ვეძახი. ეს იყო პრემიერის წინ, ხო? მე მეორე დღეს მაქვს პრემიერა დაპატიჟებული ხალხი ის და ეს არის იგივე ხალხი ეცრებოდა ერთი 100 კაცამდე ამ იმასაც ჩვენებასაც წარმოგდი გენერალური ჩვენება ხო ისრება ისედაც ბევრი ხალხი. და ნუ აი ეს მოვასწა სწრაფად მოხდა ყველაფერი არ ჩამოყალიბდა იმ ფაქტამდე ასე ვთქვათ და სწრაფადვე მოხდა ჯოინში მაშინ ჯოინში გამაქანეს და იქ ორი სტენდი დამჭირდა ორგანიზმს და მაგრამ მაწვებოდა ძალიან მაწვებოდა და როგორ მახსოვს რომ ეს რო გამიკეთო რაღაცნაირად აი თქვა ჩამიდგეს თუ რაღაც და ვუფ და ვიტომ არც არაფერი ყოფილა მოიხსნა და როგორ ახალ რომ მკითხა რა შეგძლებ მქონდა ცი აი თავიდან დავიბადე ეს პირველადი შეგრძნება მაგრამ გიწევთ მე ცხოვრების სტილის შეცვლა იმისთვის რომ კიდე უფრო არ დამძიმდეს მდგომარეობა ხო ბევრ ამეზე უარის ყובה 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 რომელიც მიყვარს ყובה მაგრამ არ დაიცავთ პირველ პერიოდში ყოველ შემთხვევაში არიცავდით ამას გულის თემა როგორია იცი თავიდან 2-3 თვე შეშინებული ყოლა მე რაღაცნაირად გონია რომ ეს ნუ გადაიარა თუ რა თავის ტკივილივით თუ რა გაციებასავით სიგარეტეს ვეწეოდი სმასაც სვამდი და აი 7 წელიწადში უკვე მეორე ჯერ ჩინეთიდან ჩამოვიდი გასტროლებიდან როგორ მახსოვს და იმ დღეს არა და მეორე დღეს მომივიდა რომ თეატრში მოვედი და აი რაღაც ხვანაერად მიძგერდა უკვე გული და ეგაც მახსოვს რომ ვთხარი რომ გძნობ მე თვითონ რომ ისე დაარეკეთ რაღაცა ვერა ვარ კარგად და აი უკვე მაშინ დამჭირდა უკვე შუნტის გაკეთება ასე ვთქვით ბოლო კაპიტალური რემონტი ქვია მაგ გულს ასე ვთქვით და დაიცვა ახლა ესე მითხრა ბატონო სულხამა ლომინაძემ გამიკეთა და იცავთ. ერთადერთი აი სასმელს აღარ ვსვამ იმ რაოდენობით, რა თქმა უნდა, მაგრამ მაინც ვსვამ. ხანდახან. ხანდახან შემეპარება და ნუ ლუდიც ახლა ზაფხულში ხან ცხელა. ნუ სიმწვალე როგორი გაქვს ზოგადად?
როგორი ქონდათ? ეხა აღარცოთ იმ დონეზე. ჩემი გულივით კარდიოგრამასავით სიმთვრალეები მქონდა სხვადასხვა ჩემი ცხოვრების სხვადასხვა მანძილზე. პათოლოგიურიც კი მქონდა ერთი პერიოდი. პათოლოგიური სიმთვრალე? ერთი მომენტი მქონდა რა. რა გაგიფუჭებიათ მაგას? ესეთი არაფერი უფრო ძირითადად ჩემ თავს უფრო აფუჭებდი და ნუ აგრესიული მქონდა ქუჩაშიც ისე მივდივდი რომ ახლა არ და მორიდების თემა რო არის რო იმიტომ რომ არ ვიცი რა ვიზამდი კაცმა არც იმიტომ არ გადამყვია ესე თქვა ადამიანი რო რა ჩემთანში ხდებოდი რომ რა თქმა უნდა ხე ისე ხო თორე ისიც არის ესეთი პერიოდი რაღაცა შეიძლება უცებ იგი იარაღითა წופილიყო ხო ისე გავგვარდა და ოპ ერთი და მოჩენილი თემა მაგრამ ამას მე ხო ვერ ვისაზრებ და ეს განსაკუთრებით მომდიოდა ლუდდა არაღზე ერთად შერევაზე და ეს არევა საერთოდ ამოვაგდე ჩემი კომბინაციიდან არაღაც უნდა დალიო და ლუდი ლუდაც და სამე რა თქმა უნდა გურამთან ერთად თუ გიყვარდა დალევა რა თქმა უნდა მიყვარდა იმიტომ რომ ჯერ ისტორიები ბევრი საინტერესო და მე ცოცხალი სუფრა და მისი წაყვანა სტილი ძალიან ვცდილობ რომ თამადა როცა მიწევს რომ აი რაღაცნაირად გურამის სტილით წავიყვანო ხაზით რაღაცნაირად ხარტად ენერგიულად ამას ყველაფერს გუზე მიდის დაწირცვა და ახლა მე მგონი თამადობა აღარ არის უკვე თქვენ თულცე მაინც გიზდები რა მიყვარს რა ხო და იმიტომ რომ ეს ენერგიულობა თან ხედავ რომ თუ მოწონთ ეს ხო მეც რაღაცა გადმომეცემა და სტიმული და ორმაგად მიხსნები და მე ორმაგად უნდა თავარ მეორე დღეს მხოლოდ ბრიყვებს არის შინიათ პასუხის მგებლობის ვაფასებ შენში და გეტყვი რომ აზრელი ცხოვრება სწორედ შიშების დაძლევა. დედა, თავარი ადამიანი თქვენი ცხოვრების. ო დედა, რომელიც ყველა ეტაპზე ნებრივია თქვენს გვერდში იყო და არის საუკეთესო მეგობარიც, ხო, გარდა იმისა, რომ სასწაული დედა, სასწაული, მოკლედ, რა ვიცი, იმ გასაჭირში თან რომ მოუწია საზოგადოდ მოუწია იმის გამო რომ ეს ვალერიო თქვა მე ვთქვი გავაჟღერე რომ მე მივდიოდი და რაღაცა ვიფიქრე საუბნა წავიდეს ესე აწყობილი აქ თეატრია შვილები რაღაცა სანჯამთელობის პრობლემა აქ საუბნა წავიდეს და წავიდა დედა და დედას ხო ზოგადად შვილი ვერაზოს ვერ გადაუხდის იმ რაც მან ჩადო და გაზარდა და ამიცა მაგრამ პლუს ამას ეს ზემოდან ეს დამატებით ეს რაღაცა გიჟური იმას რომ ხედავ მის ქმედებებს ეს კიდე რა ვიცი, საოცრებაა და ღმერთმა დიდხანს მიმყოფოს. ნამდვილად და ვისაც ყველაზე ხშირად ჩვენ დაუნებურად გულსკენ დედა. Ну, ай ეს მოყოლებული და სულ მეუბნები რა, დედა მე ჩემი ხო იცი ხო, შენც გურული ხარ, შენც და გამიგე რა, მეც ხარ გურული. ოღონდ კაცი ქალი გურული კიდე სხვა და სხვა ის არის. ბოდიში მოგიხდიათ როდეს მე? კი, რა თქმა უნდა. ბოდიში მომიხდია სიტყვი ერთად, ბოდიში მომიხდია წერილობით და წერილობით უფრო მიყვარს ხოლმე. რამოდენიმე ჩემი წერილი შენახული აქვს ისე საყვარლად, აი ეს ბოდიშის მოხდი სხვათა შორის. და აღარ გავიმეორებ მეც. ხო, და აღარ გავიმეორებ მეც. და ეს არის უკანასკნელი დედა და ეს და მაგრამ აი მაინც ხო კიდე ჩემი ხასინა გამომდინარე მაქს რა ეს აფეთქებები დედა უცებ რაღაცა არ გიეხლა. ადრე მორიელია და გამოუშვია თვითონაც თქვა თუნდა. ეხლა ცოტა ასაკი ცოტა რაღაცა და სამგეროშვიდათ არის ასე ვთქვა. გვერდში გყავთ და ერთად ვცხოვრობთ. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მისთვის. კი. მერე რომ სველია, სველია სამანი იყო ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული სპექტაკლი თქვენი მონაწილეობით აქ რუსთაველის თეატრში და ნარკომანის როლი. შეგვიხრაკავდნენ ძმაკაც. ვარა რა. იო მაინც ავიდო და კოცონზე და შეძახებდა ის მაინც თუხ თუხ. სვარანა შეძახებდა. რას, რას? ლეგალიზაცია. ლეგალიზაცია, მეტადონიზაცია. როდის შემოვიდეს რაღაც ნარკოტიკი? ეს იყო გარდატეხის ასაკი, ხო, 90-იან წლებში. თავის თავად, რა თქმა უნდა, სკოლის დამთავრების მერე მოხდა რომ ესეთი ცუდი რაღაცა, რაღაც არეული ცხოვრება,
გონია რომ რაღაც მაგარი იმ პერიოდში რაღაცნაირად ყველა რაღაცნაირად აი გამო კი არ გამოჩვენ რაღაცნაირად აი ამით ამტკიცებდი შენს რაღაცა იმ რაღაცა თემებს და როგორ გაუგებ და გითხრევს და გითხრევს ეს ყველაფერი და ბოლოს აცნობია რომ თავიდან გონია რომ არავინ არ არქმევს ახალს ნარკომანს არავინ არ არქმევს ახალს ეს რაღაცა ისე რაღაცნაირად და როდის მიხვდი და თუ რომ ეს უკვე იყო იცი რა არის მეცე რომ ცოლმე ადამიანს რაღაცა დისკომფორტები უკვე მოგდის დაკარგვა ასე ვთქვათ ცხოვრების რაღაცა ხალისი გეკარგება აი რაღაცნაირად შენ თავში იკეტები სახლში იკეტები რაღაცნაირი ხთები რაღაცნაირი აი არაფერი არ გაინტერესებს გონია აი რაღაცა ამიტომ ამან და ბევრმა მომენტმა განაპირობა ის რომ ხო მაგრამ რთულია მაგამდე მისვლა აი ოჯახის წევრები იყვნენ ის ადამიანები ვინც გითხრას რომ ამით დაიღუპები და რა თქმა უნდა პირველი რა თქმა უნდა ოჯახის წევრები უნდა დაგიდგეს და მეგობრები უნდა დაგიდგეს ვინც აი ეს შენი რაღაცა თემები რა თქმა უნდა არ მოწოს და არ შეგულებს და ყოველდღიურად ცდილობს რომ ამ თემასთან არიყო ახლოს არა შეუძლებელი არაფერი არ არის სამ ქვეყანაზე თავარი ადამიანმა გააზრებულად მოინდომოს. აი ეს ყველაფერი რაღაცნაირად განათდა ჩემში და მე ვთვლი რომ ყველაფერი ყველას არ არსებობს განურჩევა და მე ყველა შეუძლია კი ბატონო მოინდომოს და თავის თავს მოერიოს და ეს მავნე ჩვევები მოიშოროს. კი თუნდაც აი ხალხს რო უყურებდი ჩემს გარშემო და რაღაცნაირად ეს პოპულარობა და რაღაცნაირად ბედნიერები იყვნენ უხაროდათ ჩემი რაღაცა დანახვა და წარმატება და ბატონო პირველი სტენდებიც მახსოვს ვიღაც ცოქმარი იყო ალბათ ხანში შესული ქალბატონი და მამაკაცი იყო და როგორ ძალდებით ბატონო და მე ხარ ვერ ვიცი მეთქი დათესავე ხო არა ჩემ მკადლოთ მეთქი ვერ გიცი არა ვერ ვიცი ჩვენ უბრალოდ თქვენი გულშემატკივარი და რომ გავიგეთ რომ ესე ვინერვიულეთ ძალიან და ну ჩემთვის ახლა წარმოვიდგინე რა ну სულ უცხო ხალხი ესე ასაკოვანი ხალხი ჩემს ნერვიულობს რომ მე რაღაცა დამემართა ესე იგი მივხვდი რაღაცნაირად აი მე რომ მე არა მაქვს უფლება ასე ვთქვათ დაძინებული ვიყო რა არანაირად სასმელი და გამოტოვა ბევრი რამე სასმითაც არა აქ შეიძლება რითი გაბრა ეს არ ამაქვს და ბევრი რამე გამოვტო იმიტომ რომ ვეღარ მუშაობ ამით ვეღარ აკეთებ იმ შედეგებს ვეღარ დადებ ამიტომ სუ ფორმაში უნდა იყოს სულ რაღაცა რომ სულ რაღაცამ დაგიძახო სულ ფილმები გადაიღო რომ საჭირო იყო და სულ ხალხს ესე ასიამოვნებდეთ ან ვიცად სიამოვნებს და ასე რომ გათავისუფლდით იმისგან რაც არისო საჭირო ქუჩა სადაც გიწევდათ იმ პერიოდშიც, როდესაც გარდატეხის ასაკი იყო, დროის გატარება, ხო? იქნებოდა კუჩური გარჩევებიც, ჭუბებიც, თეატრამდე იყო, რა თქმა უნდა, ну ძალიან ცუდი დრო იყო. ვინი არაღეთ, ვინ გვარდია, ვინ ხედრიონი, ერთმანეთში არეული, ვინ რაღაცა არანაირი ფოისა სამხედრო ისინი, მაგრამ აი უბნები იყო, რაღაცა იოსებიდის ბანდა, იმის ბანდა, მიცკევიჩის ბანდა. აი როდეს მე შავსაულები ესეთ გარჩევაში ხوار მოხვედრილ ხარ, თქვენ დაუნებურა თუნდაც ან იცინო რაღაცებში ვარ, რა თქმა უნდა, მონახვედრი, იმიტომ რომ მეც იმ პერიოდში ახალგაზრდა ვიყავი, ვიზრდებოდი იმ პერიოდში მართლა მეგობრები გარჩევა ყავდა ასეთიც და ისეთიც და რაღაც შეხებებში რაღაც დონემდე ვარ აქ ყველაფერში ნამყოფი, თუმცა იმ პერიოდში შეერაღებულიც დავდიოდი, იმიტომ რომ ხო, იერაღებულა. კი, მქონდა, კი, იმიტომ რომ აი ეს გაურკვეველი თუნდაც ის რაღაცა ჯგუფები და ბანდები რომლებიც დადიოდნენ, შეიძლება რაღაცა არასწორი გარჩევაში მოხვედრილიყავი რა ჩემ პერიოდში და ამიტომ იარაღი გამოგიყენებია თუ უბრალოდ არა უბრალოდ ასე ვთქვათ სატარებლად იარაღის ქონდა და იარაღთან თვითონ ზეუნდა კიდე ავტომატის მე კიდე იმ პერიოდში თან ცოტა მოდაც კი იყო თუ ასე ვთქვათ ხო ჭარებში მოდა როგორ ეხლა ნუ თავდასაცავად აი ტიპიჩდებოდი რომ ამით რა მეორე იარაღები ხარ და ცოტა შეიძლება აპასნე ან შეიძლება საერთოდ ძაღლი ვერ მოკლა ისე ვიძახდა რა ისე არ მურდღელი და რაღაცა და მაგრამ ამით აჩვენა რომ ვითომ რაღაცა მეორე რაღაცა სისულელი რა თქმა უნდა რა იარაღი ქონდა თქვენ ეს ნაჩქარი იყო სამრავლო რა რა თქმა უნდა ხო ხარ მაკაროვი ხარ რაღაცა და იცლებოდა იცლებოდა ერთად ერთხელაც შევწუხდი ასე თქვა რაც შეწუხება ქვია რომ ჩემ მაგაცის გვერდით ვიყავით ერთად კუბაში და ნუ რაღაც უსიამოვნო მისთვის ადამიანი დაინახა შორიდან ჩვენ ისიც თურმე ჩვენს მეგობარს ეცეძებდა ჩვენ მანამდე ნახეთ არ იყო სახლში და გამოუბრუნდით და ისიც რომ მოსულა ის არ იყო და წავიდნენ მაგრამ ამა დაინახა რომ ის არის და მოუბრუნდება ეხლა ყველა ამბავშიო ხო და მზად იყავიო
აი მე მზათი ყავი ხარ ავტიშნავ რისთვის პირდაპირ ხა გადმონეთოლა არ უნდა ვაცალოთ და პირდაპირ უნდა დავწხოთ ვესურვო აუცილებლად აბა მოკლავენ იმასთან და მე მიმაყოლებენ ხო ხო ახლა ვდგევარ ხო გავიქცევი მე ხო დავტოვებ ამ უკან დახი ეს მანქანები დავინახეთ და აი ნუ ვсё მოვემზადეთ რასაც ქვია მაგრამ საიდანაც ღმერთმა გააჩინა ეს ადამიანებსაც ვეძებდით გამოვიდა ესე შეხვდა იქ რაღაცა დაძაბული საუბრები ყო და მოკლედ ჩაუშდა ეს მანქანაში და გაიყვანა იმ მომენტში ვიყავი სრული ის მქონდა კონცენტრაცია და ასე ვთქვათ არაფერი აი ხო წავიდნენ ეს და უცებ არ ვიცი მე ეს კარგად გავიფიქრე თუ რა შეიძლება მომხდარიყო თუ რაღაცა დამეწყებია რაღაცა ისტერიული კანკა თავისით ისე რომ ცოტა ხოც რო ცხვენია რატო აკეთებ ამას ხო გავწეთდი გავწვანდი მეთქი აი ესე მე ვთქვით მანამდე რაღაცა ავტომატურად მომზადებული ვიყავი რომ ეხლა ძვანკაცი არ მომიკლან ოღონდ მე მოსალოდნე პირდაპირ ისინი გადმოვნენ შეტევაზე ამის და ეხლა ერთად რომ გვევართ მე შეიძლება ხო მომხვდეს თავისუფლად ანუ თავს ვიცავთ ესე გამოდის თან და გადავრჩი აი მაგხრი რომ არ ჩავები რაღაც ეს გიჟურს როლაში რა რომელიც შესაძლებელია მომხდარიყო კი ბატონო აი წკიბზე გადავრჩი ღმერთმა სულ მე ღმერთის ხელი მგონია ეს თან სტამბებში იქაც ავარეში მოყევი კიდე ცაშნა ავარეში ვარ წყლეთიდან წნეთიგზიდან მოვიდიოთ ხა წარმოგიდგენთ ესე გზაზე როგორი ცუდი ავარია შეება ცოტა გვაქვს და აი ბოლო მოსახვევი იყო და მე როგორი ხრამი რო იწება უკვე იქ და აი გადავფრინდებოდი ვიღაც გვიპოვიდნენ საერთოდ და გადარჩით ხო გადარჩით 24 იყო დიდი 24 იყო გაზ 24 თუმცა ერთი ორი კაცი სამიც ექვს ნევიჯეკ და ვერ იყვნენ ძალიან კარგად ერთი განსაკუთრებით მძიმეთ მაგრამ ნუ აი მე კიდე იქაც აი ნაკაწრები ვითქონდა რა პოლიციის განყოფილებაში ხوار აღმოჩენილი პოლიციის განყოფილებაში აღმოჩნდი შეხოთაშებს სასაცილო რაღაცაზე პირველად რო აღმოჩნდი ჯინსის პიჯაკი მეცვა ბატონ გურავს ჩემურავს მაგ საუბარი ურთიერთობა ქონდათ ასე ვთქვათ მეგობრული ფეიდანოვი იყო ისეთი ამერიკელი კინოსახიობი კალი კალბატონი ლამაზი კალი და ასე და მეგობრულ ამბავში პიჯაკი აჩუქა ჯინსის პიჯაკი ნუ ძალიან მაგათ ტყავებში გაწყობილი მაშინ ძალიან ისეთი იყო ასე ვთქვათ ხიპური და ძალიან მოდნი მოდაში ასე და რა თქმა უნდა ახლა ჩავიცი და ნუ სკოლაში წარმოგიდგენთ თორსა ზედაქვედებით რომ დაიაროს სკოლის მოსწავლე მე ჯინს რაღაცა ვილვეტები შავი ვილვეტები თუ რაღაცა მაცვე და მაშინ და ეს ჯინსის საიდან პიჯაკი აი წამიყვანეს მიიპოვეს და შენ ვინ ხარ მე ხო მოსწავლე ვარ სკოლის დაჯექი და აი წამიყვანეს განყოფილებაში შეხედეთო მაგალითად ისეთი რას გავს ეს ახალგაზრდაო გასო კაცო ფიქრობ რატო რას გავა კარგად ვაცნობ ამაზად თავ ფიქრობ გუში ფეიდანავე სპიჯაკი მაცვია რომ იცოდე შედეგენერატორი ისე აი ეს არის ეხლა როგორ გამლანძღეს აი მახსოვსა ეს პირველი ესე გამლანძღვა იყო ძალიან ისეთი ხო ის მომენტიც არის დაძაბულობის რო ხა პოლიციის განყოფილებაში მიიყავთ აი თან ცოტა ხო ისე უგზავნე და მე ხება მოიყვანეს ხა დირექტორს მოიყვან თქვენსაც და იყო და ნუ ძალიან ცოტა თან შევშინდი თან ცოტა ვერ მივხვდი კი ხო ფორმამდე ცოტა მაგრამ მეთქი ხა ესეთი ამბავი თუ აწყდებოდა ერთხელ ამის გამო ხა ну надо там мне говорю то მეორეთ კი ხე ხუბაში ხო ეს ხშირად ხა ბიჭები ყოფილა რომ ცოტა აყვანები რო ყოცა აყვანებდე შემოწმებებს ნემაზე მოხვედრი რო არის ესე და რამდენიმე ღამე თუ გაგიტარებიათ იქ ერთხელ გავატარე ერთი თქვათ დილას წამიყვანეს და მეორე დილამდე იქ ვიყავი რა 24 საათი გავატარე ორ ადგილას გადამიყვანეს თავის ბოლოს არაყიშვილიდან გამომიშვეს ჩაერია კი გურამე ჩავრი იქ იმიტომ რომ უკვე მივხვდი რომ აღარ კეთდებოდა რა რაღაცა ისე იყო დაძაბული სიტუაცია და აი მან ჩავრი გურამი და გამომიყვანა მაშინ დამეხმარა მოკლედ პირველი ეს დახმარება გურამის ფანდი ხო მე აღარც მოხვედრი რა ცოტა ჯვარი წერია გოგონების მიმართ თუ იყო კომპლექსი თუ პირიქით აი მგონია რომ თამამი იქნებოდი თუ ვინმე მოგწონდათ გამოხატავდით მარტივად გრძნობას ან მიანიშნებით რომ გიყვარდათ თუ მაინც რაღაცა ბარიერები ქონდათ ძალიან დიდი ბოდიში უბრალოდ შემთხვევით ვერ დავაგხურჭე რა სასტრაფო საქმეზე დამივიდი არა უშავს არ ღირს თქვენს ნერვიულობას მე ძალიან დაზიანდა თქვენი მანქანა მაგაზე ნუ ვიდარდი თქვენი ტელეფონის ნომერი მომეცით და გეტყვით რა დაგიჯდებათ რას გეტყვის ბანკანის ხელოსანი ძალიან მოწვიდეს და ულაპარაკო არ ვიყავი მორიდების მომენტი როდის გადაიმახა პირველად რა როცა უთხრით რომ მომწონ ხარ ან მიყვარ ხარ ან აკოცე გოგოს აი რო რა ასაკი იყო ეს სკოლაში ესე იყო რაღაცა სიყვარული ერთი გოგო მომწონდა თუ რაღაცა მიყვარდა თუ ვერ დავარქვა
და იქ იყო რაღაცნაირად პირველი ასე ვთქვათ რაღაცნაირი კოცნა და იქ მეგონარობს შეგადავ ჩემიან ცხოვრება და მე მიყვარდა და მე მალევე გათხოვდა ხოჯი პერიოდში სკოლისას ხოჯი სკოლის პერიოდში ვთხოვდი მეთქვათ უცებ რაღაცა ის იყო კონდათ ეს რაღაცა ტრაგიკული პერიოდი შინაგანი თუ არა არ მქონდა ხოჯი აი სკოლის პერიოდის თემაში არ მქონია და მეც არ მქონია იმიტომ რომ პრინციპში რომ შემიყვარდა და შემიყვარდა მე აი ვიკასთან მაგათაც ჩემს ოფერ მეუღლესთან მანამდე ვიკამდი არისო ისეთი გამორჩეულად არა ისე ხო მე ძალიან შემიყვარდა ეს ადამიანი და მე ისე მოხდა რომ სანამ გავშორდებოდით ძალიან ბევრი თუ და გაყოლას გაუკვირდა ჩვენი დაშორება იმიტომ რომ რა 30 წელს მე დაშორება ცოტაზე ისეთია ხო 30 წელი ძალიან დიდი დროა ხო ბევრი რაღაც გადაიტანეთ ერთად გაჭირვების პერიოდი მე ერთად ტოხტებს გაცხოვდა გამოშეხმარები ვართ ეს არის თავარი 30 წელი ადამიანთან აი ყველაფერი რო იცი მისი მან იცის ჩემი აი ყველანაირი ეს ყველანაირი ჩემი პოზა მდგომარეობა და ასე თქვა და მეც აი რა უნდა ხვდები და უბრალოდ ხდება ის რომ აი რაღაცა გაცივდა აი რაღაცა მომენტი თორე არა რაღაცის გამო და აი რაღაცა გაცივდა და ისიც ცივეც ორივე ემოციური ადამიანები ვარ და ნუ რაღაც არ მოხდა ეს თემა და ესე გადავწყვიტეთ და ბედნიერია ისიც კი ბატონო ეს არის მთავარი და ბედნიერი ვარ მეც თუმცა მტკივნეული მომენტი მაინც იქნებოდა იმიტომ რომ მე მახსოვს პირველი პერიოდი აი და გავიდა ცალკე ცხოვრობდით ამბობდი რომ პაუზაა ეს არ იყო დაშორება და ეს იყო პაუზა კი პაუზა იყო რა თქმა უნდა ხო თავიდან არ ფიქრობ ახლა რაღაც ამ სტრესიკონდა პირველ პერიოდში კი ახლა რა თქმა უნდა იქნება იცი რაც არ უნდა იყოს რაც არ უნდა მოხდეს სტრესი მაინც გექნება თუნდაც აი ხუბითაც შორდებენ რაღაც ამბობს ის სტრესი რომ ადამიანთან რო ხარ ამდენი ხანი ერთად ცხოვრობდით ერთ ყველაფერს ინაწილებდი და უცებ აღარ არის შენს გვერდით რაღაც სიცარიელი რაღაცები არის რა თქმა უნდა თან ჩვენ შემთხვევაში კიდევ ამაფაი ნუ რა ვიცი ძალიან მარტო ბევრი რამე რაც მოყვევი ის ისტორიები ეს ყველაფერი წარმოვიდნენ ყველაფერი ისტორია ეს ყველაფერი და თეატრთან დაკავშირებით ნუ რა ბევრი რამე ნახევარი ცხოვრება კი ბატონო რომელიც ერთად გაატარა კი ბატონო და ახლა როგორ შეიძლება რომ ის რაღაცა არ მოხდეს და გულზე არ მოგედოს ხო ან ორ წუთში დაგავიწყდეს ან ორ წუთში დაგავიწყდეს მაგრამ ეს უნდა გავიდე ხო ამ თეორი წელი ცოტა მეტის გასულია და ყოველ შემთხვევაში კიდევ ახლა რო ხვდები ვიკასაც და ხვდები და არის ბედნიერი და მომღიმარს ხედ და მეც მიხარე და მეც რაღაცნაირად ისე ვარ და კარგად ვარ და ეგ არის მთავარი რა იცი და იმ პერიოდში როცა ერთად იყავით 80-10 წლის მანძილზე იქნებოდა ეჭვიანობებიც არ ვიცი თქვენი მხრიდან თუ ვიკას მხრიდან იმიტომ რომ თავი პარტნიორები ლამაზი ქალი ბევრი რომელიც უბრალოდ შორიდან მოწოხართ ვიღაცა გამოხატავს და ახლოს მოდის იცი რა არის ყო რაღაცა მსგავსი მომენტი რო კონფლიქტი გამოეწვია ისეთი კონფლიქტი არა ყოველ შემთხვევაში რომ რაღაცა აო და სერიოზული ყოფილიყო აი რაღაცა უფრო სიტყვიერად რაღაც გარჩევის დონეზე აი თქო ვინ არის უცხო შეიძლება იქ ბევრი რაღაცა ყოფილა სპექტაკლზე მოუციათ რაღაცა რაღაცა ყვავილთან ერთად რაღაცა ფოტო მაგალითად ან წერილი და იქ ყოფილა შეიძლება მეუღლეს და რა მოგცეს მაგალითად თქვა ხო მაგრამ სერიოზულად არ იღებს არა რა თქმა უნდა ეხლა პირიქით მე ამ წერილებს ზოგჯერ სასიყვარულო წერილებს ზოგი ხო ძალიან სასიყვარულო წერილები რო არის ცოტა აი რო გონია რომ შო ჟანგაბენი ხარ უკვე თუ რაღაცა აი ეგეთ წერილებს მე პირიქით ვანახებდი რომ აი ნახემად კიდე შენახო თვითონ ინახავდა სხვათა შორის რომ ეს მე ისტორია ექნებოდა ისე შეინახო ხო ისტორია რა თქმა უნდა თუმცა არის იყო რაღაცები რომ ხოჩი რომ რაღაცა ფოტო ყოფილიყო ისეთი რომ რაღაც გადაღებული ესეთ მომენტი რა რაღაც აი აი ან არიცი რა ხდება ან უცებ რომ ვერ მოდიხარ ვერ ძნობ ან ბაქოში და ნუ არ გინდა რომ ნახე და ძა და აი მანახე ერთი რა იყოს და აა ანუ მაინც პატარა ეჭვიანობები ნუ აი ძალიან პატარა იმ დონეზე რომ ეს არ გადაქცეულა რაღაც თემათი იმიტომ რომ ჯერ ნუ ერთად ცხოვრების თემაში მე ვცდილობდი რომ საერთოდ თემაში ყოფილიყავი და არ ადამიანთან ხარ როცა ხარ და ესე გიყვარს ადამიანი როცა გიყვარს მესამე ერთ ადამიანს იქ ზედმეტი მგონია ყველა რა ესე მგონია რა მოწონება შეიძლება ხა მე ყველა ადამიანს ნიჭიერ ადამიანს და ახმის უნდა არის ვიცოცა ხა ყველა შეიძლება მოეწონოს ადამიანი ხა როგორ შეიძლება ქალბატონი ამაზე ქალბატონი ხო ძა თქვა ხა რომ რატომ შეიძლება რომ აი არ მომწონს ხა და ცუდი არა მაგრამ ნუ შენ შეგნებაში შენ ერთი გიყვარს და იქ ხარ როცა ხარ ესე ვიყავ
მერე თქვა როცა ის არის მერე თამამდები როცა აღარ არის და უკვე და მე თავისუფლად შეიძლება 50 წლის ასაკში გადაწყვეტეთ მუსიკის შესწავლა და ცხოვრების ახალ ეტაპზე გადასვლა ხედა იმასაც ფიქრობ რომ დიდი სიყვარული ესეთ დიდი სიყვარული შეიძლება კიდე იყოს ყველაფერი შესაძლებელი ცხოვრებაში ყველაფერი შესაძლებელია კი რატომაც არა დაოჯახება გამორიცხავ თუ არც ამას გამორიცხავ? სულ ამბობდი რომ ერთ ცოტა მამაჩემისგან გასხვავებით, ერთ ცოტა თუ გავშორდი მეორეს რა მომაყვანინებ თქო რა. მაგრამ იცი რა არის? ეს ეხლაც ესე ვარ. თუმცა ეხლამდე ჩემს უკვე ასაკში არ ვიცი ვის უნდა აწოდო და ვფიქრობ რომ მე მითხრას რა მომიყვანე ცოტა, ცოტა არ მგონია. მე მგონია რომ იქნებია. იქნებია. არ ვიცი არ მგონია თან რომ მიცნობს მე ეს და აი ну раში უნდა ვთქვა ეხლა აი რითი უნდა გამოვხის სიტყვაზე ვთქვა წარმოიდგინე ჩამოვთვა რაღაცე ну ერთადერთი მე არ ვამბობ რომ არ იქნება არ არსებობს ადამიანი რომ არ იყო და რაღაცა იყო მაგრამ აი იმი მარტო აი ცოლქმრულ თემაზე ეს დასაფიქრებელი თემა უკვე ჩემს ასაკში ნამდვილად რა დღეიდან მე შევდივარ განდეგილად მაყვეონის რეზიდენციის ყველა წმინდა სენაკში სამართულად და საფიქრალად. ჩემი წინაპრების სულებთან განსამარტოვებლად. ყველას დიდი მადლობა. გთხოვთ დამტოვოთ. დიდება უფალს. უფრო სენტიმენტალური გახდით ასაკში. ცრემლები მომდის ყველაფერ, ყველანაირ კინოზე. ოღონდ არა, მშვიდობა ტრაგედია ხდება, კომედიაზეც. ანუ სიხა მიხარია და ამისგან ბედნიერი ვარ და მომდის წერლები და ისე მცხენიან რომ კინოსაც მარტო უყურებ ვერავის და ერთად ვერ ვყურებ და თუ უნდა ვიქთან თემა თუ უნდა მამას ეხებოდა ეგ შუთარო თემა თუ ვაიმე შვილი ძა ვაიმე რაღაც აუ დიდი წვის ახოცი აი ეს მამაშულობა ვახსენებთ შვილებიდან ბიჭმა არა მაგრამ გოგომ აირჩია მსახიობი გოგომ აირჩია მარტივად შეხვდით ამ ყველაფერს მისი ცხოვრება და თავისუფლება მიეცით თუ მაინც იყო რაღაცა მომენტი რომ თავიდან იყო არ მეთქი мама რა ვიცი დაუფიქრდი კიდე კარგად ატუნ დაწუნე ну ერთი იმისგან განსხვავებით რომ გოგოა და კიდე ვთქვათ რაღაცები არ უწევს ოჯახში ვთქვათ ახლა მისი საქმე არა ვთქვათ ფულის შემოტანა ასე ვთქვათ მაგრამ ну თავის საქმე თავის ხელფასი თავის ხოსო ყოველას უნდა კაცო იგივე კაცსაც საქმეობა აქვს ხო და მე პლუს რაზე ფიქრობთ ცი კიდე ну ასე ვთქვათ ჩემ თავიდან გამომდინარე დავარქვათ რა არის როგორ დავარქვათ წარმატებული აწარმო ну რაღაცა დავარქვათ ну რაღაც დონეზე ცნობადი საქმე ხო ვარ იმდენი უნდა იშრომო ჩემი აზრით რა რომ აი ეს რაღაცა ეს გაფანტო ეს რაღაცა აი რო არიყოს დათო დარჩია შვილი აი ეს არ მინდა იყოს რა აი დათო დარჩია შვილია ეს ამიტომ მეთქი мама ძალიან ბევრი უნდა იმუშაო რომ ეს ჯერ ეს გავფანტოთ მე რაღაც რაღაცეები მე ვთქარი არ გამოგივეს ძალიან ბევრი შრომა უნდა რომ პრიმა აქტრისა როგორ ხდე აი რაღაცებიდან გადადო რაღაცები ოჯახიც კი გათხოვო გათხოვება გადადო შვილის გაჩენაც კი გადადო იმ ხელა რაღაცა აი ეს შენი რაღაცის დამკვიდრება. თუ მეთქი მზათა ხარ мама ამისთვის და რა ვიცი კიო და მინდა ძალიან ეს პროფესიონალი და რა სად ნახოთ ახლა. ხო, ну შეიძლება მოგდეს ხე რომ ხო შეიძლება იყოს აღარ იყოს დათო დარჩია შვილი და თქვენ გახდეთ მართლა ეს მინდა მე თუ რო გამოვიდეს ესე რა თქმა უნდა რა და ბიჭი კიდე სასწაულებს შევა მოუბრუნდეს ამ თემას რაც თურვამ წინასწარ მეტყველა მაგის გაჩენაზე ვიკავს ხოთაშორის ორსულად იყო პირველზე არ ვიცით რა ხდებოდა და იასამის რეპეტიციები იყო კაგრას და მე ვახარე გავიგე რომ ვიკავ ორსულად და მეთქი ბატონობეთ ვიკავ ორსულად არა აუ გავხარდა ძალიან ეხლა უყურებ ცე მეუნება ბიჭი გაჩნდება მე მოვნათლავ და მე რუსულად თქვა იონ ბუჯიტ ვილიკიმ რეჟისორამ 21-ვე ვეკა გაგვეცინა როგორც მივიღე და ну გავიდათ რომ დაიბადა ბიჭი მონათლა ბაძმა რობერტმა და აი მე რამოდემ წელს უკან უთხე რომ მეთქი აი ეს ორი თქვენის კი ასრულდა მაგრამ აი მესამე თუ სხვა იმას ჩააბარა რა ნუ ფინანსები მე წავიდა რაღაც შავიჯმის უნივერსიტეტში და სხვა იმიცი და მეთქი არასრულდა მაგრამ ისე მაშინ მიპასვა ო ჯერ რა ვიცი თო ნახოთ ნახოთ თუ რა და კიდე მაშინ გამეცდა და კიდე უცებ რამოდემ წელს რაღაცა ის არ დაამთავრა გამოვიდა უნივერსიტეტიდან და ესე უცებ რომ ამა შეიძლება ასე თქვა მინდა და ასო და უცებ სტურვას სიტყვებით აი წარმოვიდგინე რა დიდი შანსია რომ
ну არის შანსი კი რაღაცები მე მკითხა დაიწყო მაგ მიმართულებით მაგისეთ ბამ ძალიან ვთქვათ განავითარა ეს სადაც ორი ახთა მე ხო მე ცით მომიდო მე ხლა პრომეთეზე მაგალითად თხოვე ბატონობას ახლა ეს მომიდო რაც და პრომეთეზე თხოვე და ამ პირველ ნაწილზე რაც გამოშვა დაიძება მეთქი მოგისმეთ მეთქი და მთელი ეს რეპეტიები გუგა ეჯდათა კიო მოვიდესო მეცხრეცაზე იყო და ბედნიერია და ნახოთ, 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 ვოდა ფერცინა, ასე რომ გააკეთოთ.